პირველი ივლისიდან საქართველოში სოციალური დახმარება გაიზრდება 154,000 ოჯახი გაორმაგებულ დახმარებას მიიღებს. ამ დრომდე სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი ოჯახის პირველ წევრზე 30 ლარი იყო გამოყოფილი, ყოველ მომდევნო წევრზე კი 24 ლარი. ამიერიდან პირველ წევრზე 60 ლარი იქნება განსაზღვრული, მეორეზე კი 48. გადაწყვეტილება ჟურნალისტებს მინისტრმა დავით სერგენკომ გააცნო. ასევე პირველი ივლისიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას ფართოვდება, რაშიც დაფინანსების სპექტრის გაზრდა იგულისხმება. ოჯახის ექიმთან ვიზიტის შესაძლებლობას ემატება ექიმ სპეციალისტებთან, როგორც არის დაუშვათ კარდიოლოგი, ნევროპათოლოგი, ასე შემდეგ ვიზიტები. ის კვლევების ჩამონათვალი, რაც იყო მცირე რაოდენობით წარმოდგენილი 28-ების პროექტში, მნიშვნელოვნად ფართოვდება, ემატება როგორც ლაბორატორიული, ასევე ინსტრუმენტული კვლევები. რაც შეეხება სტაციონარულ მომსახურებას, აქ შედიოდა 28-ებიდან მხოლოდ გადაუდებელი მდგომარეობების მართვა, ამასთან ემატება უკვე გეგმიური მდგომარეობების მართვაც, ანუ მნიშვნელოვნად გაიზარდა, გაიზრდება პირველი ივლისიდან პაკეტში.